პირველი პრეცედენტი იშვება, როდესაც ნატოს წევრი სახელმწიფო მზადარი ასეთი დიდი სამხედრო ხომალდი მიყიდოს რუსეთს, მაშინ როდესაც მისი როგორც რიტორიკა ისექმედებები ჯერ კიდევ ძალიან კაცრად აგრესიულია და ამავდროულად ამას ემატება, რომ დამატებითი სამხედრო ბაზების მშენებლობაზე არის საუბარი. ჩვენ შეგვიძლია თავდაცვის უნარიანობაზე საკუთარზე ვიზრუნოთ, იმის მიხედვით რამდენთა თამაში დაგვეხმარებიან ჩვენი მეგობრები და მოკავშირეები, მაგრამ იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ რუსეთი განაგრძობს ძალიან აგრესიულ რიტორიკას და ამავდროულად ხდება მისი სამხედრო ტექნიკური აღჭურვა, ბუნებრივია, რომ ჩვენ დაცულები ბოლომდე არ ვართ.